თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახაკუკავამ და ეროვნული მოძრაობის ვეტერანებმა 28 წლის იმშვიდობიანი მიტინგის დარბევასთან დაკავშირებით აქცია გამართეს. მათი მთავარი მოთხოვნა 1992 წლის 2 თებერვლის მშვიდობიანი აქციის დარბევის სამართლებრივი გამოძიება. 50000 ადამიანი პრეზიდენტ გამსახურდიას მხარდაჭერები, რომელთაც ზუსტად ამ ადგილას მხედრიონმა, გვარდიამ და სხვა უკანონო შეერაღებულმა ფორმირებებმა გაუხსნეს პირდაპირი დამიზნებით ცეცხლი. ნაძირლები, რომლებმაც ეს ყველაფერი გააკეთეს, დღემდე ატარებენ ვეტერანის სტატუსს და ქართული სახელმწიფოსაგან იღებენ შესაბამის ოფიციალურ პენსიას და კომპენსაციას. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ დაიწყოს ამ საქმეზე გამოძიება და ის ნაძირლები, რომლებმაც ეს ადამიანები, ეს 18-20 წლის ბიჭები დახოცეს და მოუსწრაფეს სიცოცხლე ნაადრევად, აი ეს ადამიანები უნდა მიეცნენ პასუხისგებაში. უამრავი ასობით ადამიანი დაიჭრა და დასახიჭდა. მათი ყველა სახელები, გვარები ცნობილია. ცნობილია მათი მისამართები. ჩვენ არაერთხელ მივმართეთ გენერალურ პროკურატურას, როგორც წინა ხელისუფლების დროს, ასევე დღევანდელ ხელისუფლების პერიოდში, წერილობით, სიტყვიერად, მაგრამ დღემდე ჩვენ პასუხი არ მიგვიღია. გავიდა 28 წელი და სამართლებრივი შეფასება არ მისცემია ამ ტრაგედიას.